მუშაობას იწყებს 19 არხის საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი 12-ე სოფოჩაკვეტაძე სანერთად გამარჯობა. სტიქიით დაზარალებულ კახეთის რეგიონში ელექტროენერგიის მიწოდება ნაწილობრივ აღდგა. ამბობენ, რომ ელექტროენერგიის მიწოდებას 2-3 დღეში დაიწყებენ უშუქოდ დარჩენილ სოფლებში. ამ დროისთვის თელავსა და გურჯაანს სრულად მიეწოდება გაზი და წყალი. პარალელურად კახეთის გუბერნატორის განცხადებით დილიდან აქტიურად დაიწყო დაზიანებული სახლების გადახურვაც. რამდენიმე საათში კახეთში სხვადასხვა რეგიონებიდან მოხალისეები ჩავლენ. კახეთში სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალი ზუსტი ოდენობა რამდენიმე დღეში დადრინდება, თუმცა წინასწარი ინფორმაციით ზარალი 150 მილიონს აღწევს. შეგახსენებთ, ორი დღის წინ სეტყვამდა მოვარდნელმა ღვარცოფმა კახეთის რეგიონში მოსავალი თითქმის სრულად გაანადგურა. ქარიშხალმა სახურავი გადახადა სახლებს, ფესვებიანად ამოგლიჯა ხეები და მანქანები მოიყოლა. მნიშვნელოვნად დაზიანდა ძველი სასაფლაოები. სტიქიის შედეგად ყველაზე დიდი ზარალი გურჯაანის რაიონის სოფელ ბაჩნაძეანს მიადრა. ადგილზე სამშენებლო კომპანიების მუშა ჯგუფებია მობილიზებული და სახურავების აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. სოფლისთვის სტიქიით მიყენებული ზარალის ოდენობა ამდრომდე დათვლილი არაა. ახლა გურჯაანიდან პირდაპირ ეთერში ვთავს თეა ალავერდაშვილს. არსებული მდგომარეობის შესახებ ისე საუბრებს თეა. მოგესალმებით, ისმენთ. დიახსოფოს ჩვენ დღეს დილიდან მოყოფებით გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ვაჩნაძეანში. ეს სწორედ ის სოფელია, რომელიც სტიქიის შედეგად ყველაზე მეტად დაზარალდა. აქ 100%-ით არის განადგურებული სასოფლო სამეურნეო სავარგულები და საკარმი დამონაკვეთები და არ არის გადარჩენილი საძოვარი ტერიტორიებიც კი. ადგილობრივი მოსახლეობის თქმით, იმდენად ინტენსიური იყო სეტყვა, რომ ხეხილის ხეებს არ შეუნარჩუნდა არც ფოთოლი და არც მერქანი. ამდრომდე მძიმე არის აქ მცხოვრები მოსახლეობის საყოფაცხოვრებო პირობები. მესამე დღეა, აქაურებს არ მიეწოდებათ არც ელექტრო ენერგია, არც სასმელი წყალი და არც ბუნებრივი გაზი. ერთადერთი დახმარება, რომელსაც მოსახლეობა 24 საათიან რეჟიმში იღებს, ეს არის დიზელის საწვავის 10 ლიტრა დიზელის საწვავის ტალონები და პესტიციდები. გუშინ უკვე ჩამოვიდნენ სოფელში სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლები, ისინი ეტაპობრივად ახორციელებენ სტიქიისგან დაზიანებული სახლების გადახურვას. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი მუშაობის პერიოდში დღეს პარალელურ რეჟიმში დაყვებოდნენ გადამღები ჯგუფები, ჩვენთვის უცნობი ჟურნალისტები, რომლებიც ცდილობდნენ არამარტო ჩვენთვის შეეშალათ ხელი მუშაობაში, არამედ საგულდაგულო დაფიქსირებდნენ ყველა იმ ადამიანს, ვისაც საკუთარ პრობლემაზე ჩვენთან გასაუბრების სურვილი ჰქონდათ. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ვნახოთ ეს კადრებიც და მოვისმინოთ დაზარალებული მოსახლეობის კომენტარებიც. არ არის შუქი, არ არის წყალი, არ არის გაზი, ძალიან ძვირ პირობებში ვართ. ბალახის არ არის ეზოში. სახლები უკვე რა უნდა ვაჭამოთ? კი, ახლა გვირიგებენ პესტიცებს, მაგრამ რაღაში გამოგვადგება. მე მერსაც ვიქნება, რა მე არ ვიცი, უკვე მოსავალი არაფერი არ არის, ყველაფერი წყალმაც აიღო. დავშით არაფრის წინაბარას. არაფერი აღარ აგვაქვს საერთოდ, თუ გაანადგურა ყველაფერი. სუ, ასკე 1000% არის ზარალი. 4 წლით აღარ ივარგებს ის არაფერი. კიდე. დახმარება რა? არაფერი ჯერ მე რა ვიცი. შამკიმიკატები მოგცეს გუშინ და ჯერ ვერ მიხვალ, ნაკვეთამდე ვერ მიხვალ, რომ ის დააყენო. სარები სულ დანგრეულია, სულ არაფერი აღარ აბიაზე და ზარალი მივიღე და 1-2 ჰექტარი ატამე მაქვს. რომ იქიდან არაფერი არ გამომიტანია, 1 მარცვალიც არ გამომიტანია. მაქ 1700 ლარი დამზარალი მარტო შამქიმიკატები. ხო და აი რა გავაკეთო აღარ ვიცი. დახმარებას იღებ რამეს ახლა? არაფერი, ჯერჯერობით აბა რა დახმარება არ მე არ ვიცი. პესტიციდები? არაფერი არ ვიცი ჯერ, არაფერი არ ვიცი. ჩვენ ამ წუთებში ცხედავთ კადრში უცნობი გადამღები ჯგუფის ვიდეო კამერას, რომელიც ცდილობს ჩვენი ვიდეო ჩართვის დაფიქსირებას. ისინი ამ ფორმით ცდილობდნენ ჩვენთვის დღევანდელი მუშაობის დროს ხელის შეშლას. რაც შეეხება ქალაქ თელავს, დღეს თელავის კახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში გუბერნატორმა გიორგი ღვინიაშვილმა და ენერგეტიკის მინისტრმა გააკეთეს სპეციალური განცხადებები სტიქიასთან დაკავშირებით. მათი თქმით, თელავის მოსახლეობის ნაწილს უკვე აღუდგა ელექტროენერგია და ბუნებრივი გაზი სრული ერთით მიეწოდება ასევე სასმელი წყალი. რაც შეეხება მთლიანად რეგიონში დაზარალებულ მოსახლეობას, ელექტროენერგიის სრული აღდგენა მოხდება რამდენიმე დღეში. ენერგეტიკის მინისტრის განცხადებით მთლიანად ამორტიზირებულია სტიქიისგან მაღალი ძაფის ელექტროგადამცემი ბოძები და მისი შეკეთება სავარაუდოდ რამდენიმე დღეში დასრულდება. ჩვენ შეგვიძლია ეს კომენტარები მოვისმინოთ. ჩვენ ვაგრძელებთ 24 საათიან მუშაობას. მოგეხსენებათ, რომ
ჩართულია მთლიანი რესურსი, მთელი საქართველოს მთავრობა კახეთში იმყოფება, ძირითადი ნაწილი. მრავალი სამინისტროს სამსახურები არის ჩართული. ქალაქის დასუფთავება ისევ გრძელდება, ელექტროენერგია ფაქტიურად თელავში აღდგენილია და დღის მეორე ნახევარში ძირითად უბნებს მიეწოდება. გაზი აღდგენილია, გურჯაანის რაიონში ასევე აღდგენილია გაზი. წყალმომარაგება აქვს თელავს და მინდაც რაც თავარია კიდევ რომ დღეს განსაკუთრებული მასშტაბურობით დაიწყება ქალაქში სახურავების აღდგენა. ასევე დაწყებულია უკვე თელავის და გურჯაანის სოფლებში რეაბილიტაციები და რამოდენიმე დღეში მთლიანად თავიდან ბოლომდე იქნება ყველაფერი აღდგენილი. ოფიციალური ინფორმაციის სტიქიისგან მიყენებული ზარალის ზუსტი ოდენობა გუშინ საღამოს უნდა გამხდარიყო უკვე ცნობილი, თუმცა მისი მასშტაბებიდან გამომდინარე მონაცემები ყოველწუთიერად იცვლება და საბოლოო შედეგები ამ დრომდე ცნობილი არ არის. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თეა ალავერდაშვილი საუბრობდა და თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ნახეთ როგორ დაყვება რამკვეველი გადამღები ჯგუფი ჩვენს ჟურნალისტებს. სტიქიამ კახეთში ალავერდის ტაძარით დააზიანა სასულიერო პირების ინფორმაციით წვიმის შედეგად ორჯერ დაიტბორა სამონასტრო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორია. მღვდელმონაზონი იოსები ამბობს, რომ 11 საუკუნის ტაძარი სტიქიის მორიგ შემოტევას ვეღარ გაუძლებს. დაიტბორა სავარგულები მონასტრის მიმდებარე ტერიტორია, საფუძვლის მეურნეობა, მეორამდეჯერ. ეს პრობლემა უკვე თითქმის ერთი წელია, ასეთი ყურადღების ცენტრია. ხევის ზემოთა ნაწილი თუ არ მოწესრიგდა და არ გაიწმინდა, ეს პრობლემა ყოველთვის იქნება და აქ აზრე რამის კეთებას არ აქვს. სტიქიამ კახეთში ერეკლებეურის სასახლე და ისტორიული ბაღიც დააზიანა. მუზეუმის თანამშრომლების შებულებაში ყოფნის გამოშენებაში შესვლა ამ დრომდე ვერ ხერხდება. ჯერ კიდევ შეუძლებელია ერთ დაცული ნივთების დათვალიერება, ამ ეტაპზე უცნობია რამ დრომარეობაშია ექსპონატები. სტიქიამ ქვეყნის სხვა რეგიონებით დააზარალა სავალალო მდგომარეობა სამცხე-ჯავახეთის 19 სოფელსა და ნაწილობრივ ახალციხეშიც. თითქმის სრულად განადგურებულია მოსავალი სეტყვამ სახლების სახურავებით დააზიანა. რეგიონში ზარალი ჯერ სრულად არ დაუთვლია, თუმცა მოსახლეობა სახლების გადასახური მასალა უკვე ურიგდება. მცხეთა მთიანეთში კი ზარალის სავარაუდო რაოდენობა უკვე იციან. სტიქიამ რეგიონი 500,000 ლარამდე აზარალა. მხარის გუბერნატორი ამბობს, რომ სტიქიით დაზარალებულ რაიონში ყველა სამუშაო დამთავრებულია და გზები აღდგენილია, ასევე დასრულებულია ელექტროენერგიის აღდგენითი სამუშაოები და თიანეთის სოფლებს ელექტროენერგიის მიწოდება დღეს აღუდგებათ. გუშინ საღამოს ბიძინა ივანიშვილმა სასამართლოს გადაწყვეტილებაში მითითებულ ანგარიშზე 10 მილიონი ლარი გადარიცხა. ივანიშვილი მზადაა ზარალის დათვლის შემდეგ ამავე ანგარიშზე სტიქიით დაზარალებულების დასახმარებლად საჭირო თანხა სრულად გადარიცხოს. იმ შემთხვევაშიც კი თუ ზარალის რაოდენობა დაკისრებულ ჯარიმას გადააჭარბებს. ამის შესახებ გუშინ მაესტროს ეთერში გადაცემა პოლიტმეტრში ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა თინა ხიდაშელმა განაცხადა. მანვე აღნიშნა, რომ ინიციატივას დაჯარიმებასთან კავშირი არ აქვს და ივანიშვილმა გადაწყვეტილება ქველმოქმედების მიზნით გაიყო. საქართველოს ბიუჯეტში ეს ფული არის. ფული იმისთვის კი არა, რომ 300 ლარიანი დახმარება შესთავაზონ მოსახლეობას, ანგნებავთ 1500 ლარიანი, როდესაც მთელი ვენახი გაგინადგურდა, ბაღი გაგინადგურდა, ბოსტანი გაგინადგურდა, საერთოდ არაფერი არ გაქვს, რაზეც შენი ცხოვრების შემდეგი ერთი წელი აწყობილი ქონდა. არაბეთ ზუსტად იმდენი, რამდენიც არის ზარალი ამ ადამიანებისთვის, იმისათვის, რომ მათ ადეკვატური, ნორმალური და ღირსეული ცხოვრების გაგრძელება შეძლონ და ასევე მომავალი წლისთვის იგივე სამუშაოების განხორციელება, რაც გლეხს სჭირდება იმისათვის, რომ საკუთარი ცხოვრება დაგეგმოს. მიხელ სააკაშვილის ვარაუდით სტიქიის შედეგების ლიკვიდაციასა და აღდგენით სამუშაოებს ასობით მილიონი ლარი დასჭირდება. ამის შესახებ პრეზიდენტმა გუშინ მთავრობის წევრებთან გამართულ შეხვედრაზე განაცხადა. რაც შეეხება კომპენსაციებს, პრეზიდენტის თქმით, მისი დარიგება მომავალი კვირიდან დაიწყება, მანამდე კი სურსაც დაარიგებენ. როგორც ქვეყნის პირველმა პირმა აღნიშნა, ამ მასშტაბის დაჭირვება მასჯერ არ უნახავს. კომპენსაციების დარიგებაც უალ იმ კვირაში უკვე დაიწყება. ადამიანები გამოდიან, იძახე რა, აი გუშინ გამე გავათიეთ ღიაცის ქვეშ, რა გვეშლება ეხა წვიმარო იყოს 30000 კვადრატული მეტრი გადასახურე მასალარი შემწამოშული გზად. ყველა კომპანია რაც არის საქართველოში მობილ არსებობს ამ სფეროში, ყველა მობილიზებული. საბოლოო ჯამში კომპენსაციების დარიგებაც უალ იმ კვირაში უკვე დაიწყება. ეხა უკვე პროცენტ პროდუქტე პაკეტების რაღაც ნაწილი და რაღაც პატარა სხვა დახმარებები უკვე მიდის. კიდე დამატებით ვიფიქრებთ თელავის მოსახლეობას
ხალხს საკრიტი დავეხმაროთ, იმიტომ ხალხმა ძიმე სტრესი მიიღო, განსაკუთრებით იმათ, ვისაც სახლები დაუზიანდათ. და საბოლოო ჯამში ალბათ ეს რასაც დავხვეჭოთ ჩვენ პულს ამის ლიკვიდაციისთვის და დამატებით სამუშაოებზე, ალბათ ასობით მილიონზე გავალთ. ცნობილია მთავრობის ინიციატივა, რომლის თანახმად დაზარალებულ ოჯახებს ზიანის ოდენობის მიხედვით სახელმწიფო 300-დან 1500 ლარამდე დაეხმარება. თუმცა მოსახლეობა ვარაუდობს, რომ მათ ვისაც სტიქია მთელი წლის მოსავალი დაუნადგურა და მათაც, ვისაც სახლები დაუზიანდა, ეს თანხა უბრალოდ არაფერ შეეყოფა. ისინი ქველმოქმედების იმედზე რჩებიან მეცხრე არხის. კახეთის ბიუროს ჟურნალისტები სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას ბუშის საღამოს და დღესდილით დაესაუბრნენ. დელი კახეთი არის ჩვენი საქართველოს მარანი და მე მგონი 1300 ლარი ეს არის რაღაც მიზერული. აბა რა არის საქმე, როგორ დავფარავ დოლარებში მაგამოტანინი. მაგრამ მაინც რაღაც იქნება, თუ კი აგვინაცხაურებენ ცოტას მაინც. მაგას რაჯობია, ეს კაცი არის ქველმოქმედი კაცი, ძალიან ჯიგარი კაცია. ხო და მე ეჭვითა მეპარება, რომ დაეხმარება დაზარალებულებს და ეს ძალიან მისასალმებელი და საციხარულოა. 300 და 500 ლარი, აბა რა შეყოფა, აი ხედავთ რა ამბავია, ამ ხელას სტიქია, ალბათ სოფლიოს გადაეცა ეს ამბავი და 300 და 500 ლარი როგორ ეყოფა ადამიანს. რა საკმარისია შულო, 10% კი არა, 100% დაზარალდი და 10% რა საკმარისია, სუმცირე 1-50% მაინც არ უნდა დაგვეხმარნენ, ვინც დაგვეხმარება შულო. თავდაცვის სამინისტრომ სტიქიით დაზარალებულებისთვის თელავში საველე ჰოსპიტალი დახსნა. ჰოსპიტალში დაზარალებულ მოსახლეობას სამედიცინო დახმარება სამხედრო ჰოსპიტლის სამედიცინო პერსონალი უფასოდ დაუწევს. თავდაცვის სამინისტრო სალიკვიდაციო სამუშაოებშიც მონაწილეობს. ადგილზე მუშაობენ საქართველოს შეერაღებული ძალების რეზერვისტები და საინჟინრო ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეები. თავდაცვის მინისტრის დემეტრე შაშტინის განცხადებით, ჯარი კახეთში სალიკვიდაციო სამუშაოების დასრულებამდე დარჩება. დავშალეთ უკვე მობილური ჰოსპიტალები, აქვე არის მობილიზებული სპეციალური სამედიცინო ბრიგადები თავდაცვის სამინისტროს იმისათვის, რომ თუ ვინმეს დასჭირდება ღმერთმა არფოს, მაგრამ დასჭირდება სამედიცინო დახმარება, ჩვენ მზად ვართ უფასოდ ყველა ადამიანს დავეხმაროთ. ადამიანთა ჯგუფი, რომელიც საკუთარ თავს მედია ჯგუფად მოიხსენებს, ჟურნალისტების შემდეგ პოლიტიკოსებითაც დაინტერესდა. ამჯერად ისინი კოალიცია ქართული ოცნების ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის კუბა სანიკიძის ბალახმის მოსახლეობასთან შეხვედრის ჩაშლა შეეცადა. მათი გამოჩენისთანავე შეხვედრის მონაწილეთა ნაწილმა ცოცხალი ჯაჭვი შეჭრა და ერთ წოდებულ მედია ჯგუფს შიგნით მოხვედრის შესაძლებლობა არ მისცა. დაღეზიანებულმა მედია ჯგუფის წევრებმა ამის შემდეგ ინფო 900 და მოსახლეობა შეუტიეს. ამ წუთებში სასტუმრო თბილისი მარიოთში მედიის წარმომადგენლები იტრიბებიან შეხვედრა ტელეკომპანია მაესტროს ირგლივ განვითარებულ მოვლენებს ეძღვნება. მე შეგახსენებ, თბილისის საქალაქო სასამართლო პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე ტელეკომპანია მაესტროს მიერ შემოტანილი ანტენები 11 ივლისს დააყადაღა. შეხვედრას მარიოთში ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე წესრება, ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. გვანცა, თუ დაიწყო შეხვედრა და რაზე ისაუბრებენ კონკრეტულად მედია საშუალებების წარმომადგენლები? თბილისი მერიოთში მედიის წარმომადგენლების შეკრება რამდენიმე წუთში დაიწყება. დღევანდელ შეკრებაზე ტელეკომპანია მაესტროს ირგლივ ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებზე იმსჯელებენ. კერძოდ, განიხილება საქალაქო სასამართლოს მიერ პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე ტელეკომპანია მაესტროს კუთვნილი რამდენიმე 1000 სატელიტური ანტენის დაღადაღების საკითხი. უფრო კონკრეტულად, დღევანდელ ღონისძიებასთან დაკავშირებით ჩვენ შეკრების ორგანიზატორი გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორი ლაშა ტუღუში მოგვიყვება. ბატონო ლაშა, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რასთან დაკავშირებით იმართება დღევანდელი შეკრება და რა მიზანს ემსახურება ის? უფრო კონკრეტულად, ეს ემსახურება მაესტროს მიმართ განხორციელებულ უკანონო ქმედებებს, როდესაც მათ
იზიდავა წაართვეს მათი კუთვნილი ქონებათან წაართვეს აბსოლუტურად უკანონო ჩემს ეთქვათ ამიტომ ჩვენ მედიის ხელმძღვანელები რომელსაც ვიპირებით მე ვიგებთ გარკვეულ გადაწყვეტილებებს იმისათვის რომ სამართლიანობა აღადგინოს ვიგებთ ალბათ განცხადებას და დავიწყებთ გარკვეულ მოქმედებებს შესაბამისად იმიტომ რომ მიუღებელია ჩვენთვის ჩვენი კოლეგების მიმართ განხორციელებული მოქმედება ამავე დროს ვთვლით რომ დაირღვა სიტყვის თავისუფლება მედიის უფლებები რა ვიცი ყველაფერი ერთად აღებული არის უმსგავსობა და ეს უმსგავსობა უნდა გასწორდეს საჩვენებელ სტრაფად დიდი მადლობა დღევანდელ შეხვედრას ასევე ესწრება ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორი ილია კიკაბიძე ბატონო ილია რამდენად შეუშალა ხელი ბოლოს განვითარებულმა მოვლენებმა მაესტროს საფარვისონის გაზრდას და რა სამომავლო გეგმები გაქვთ თქვენ ამ მიმართულებით მოგახსენებთ ტელეკომპანია მაესტრო სატელიტური და საკაბელო მაუწყებელია და რასაკვირველია ის სატელიტური ანტენები რაც ჩამოგვერთვა უკანონოდ პირდაპირ ხელს უშლის ჩვენი საქმიანობის განვითარებას იმიტომ რომ მისი მეშვეობით ჩვენ ვაპირებდით რეგიონებში მაესტროსთვის მეტი წვდომა ყოფილიყო რაც შეეხება სამომავლო გეგმებს ჩვენ მიყვებით პროცედურებს რასაკვირველია არ ვაპირებთ გაჩერებას მანამ სანამ არ აღდგება კანონიერება დიდი მადლობა. დღევანდელი შეხვედრა დაახლოებით 1 საათს გაგრძელდება. მე შეგახსენებთ, რომ საქალაქო სასამართლომ პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე ტელეკომპანია მაესოს კუთვნილი რამდენიმე 1000 სატელიტური ანტენა 11 ივლისს დააყადაღა. პროკურატურის ინფორმაციით, ტელეკომპანია მაესომ საქართველოში რამდენიმე 1000 სატელიტური ანტენა თვალთმაქსური გარიგების გზით შემოიტანა, რომელიც ქართული ოცნების საზრდელ თამამჩელთა მოსყიდვის მიზნით უნდა დარიგებულიყო. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ბანსა პაპავაძე საუბრობდა. სახალხო დამცველი ისევ თხოვს ხათუნა ტალმახერიძეს მსჯავრდებულ მელორ ვაჩნაძის სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანას, როგორც წუღუშის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი. ვაჩნაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა საყურადღებოა და არასათანადო მკურნალობის შემთხვევაში შეიძლება დამძიმდეს. იგი რამდენჯერმე მოხვდა 18 სამკურნალო დაწესებულებაში, თუმცა არ ჩატარებია შესაბამისი გამოკვლევები. ამიტომ ისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ გაუმჯობესებულა ნათქვამია სახალხო დამცველის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ეთერში ახალი 12-ზე და 20-ში მიმდინარე მოვლენები. ბაშარ ასადი შეიძლება გადადრეს ინფორმაციას მუსლიმანი ძმების სირიის ფრთა ავცხლებს. დღეს მეამბოხეებმა თურქეთისა და ერაყის საზღვართან სტრატეგიული წერტილები დაიკავეს. თუმცა ასადის არმიამ დამასრულში წარმატებას მიაღწია და დედაქალაქის ნაწილიც დაიკავა. დედაქალაქში ბრძოლის მეექვსე დღეს ასადის მხარდამჭერებმა ქალაქის ცენტრალური უბნები დაიბრუნეს. სირიის სამთავრობო ტელევიზიის ინფორმაციით, ასადის ხელისუფლება ქალაქის ცენტრსა და სამხრეთ ნაწილს სრულად აკონტროლებს. დამასკოში პოზიციების დათმობის მიუხედავად მეამბოხეებმა დღეს ერაყისა და თურქეთის საზღვართან სტრატეგიული წერტილები დაიკავეს. რამდენიმე საათის წინ მუსლიმანი ძმების პარტიამ ბაშარ ასადის შესაძლო გადადგომის შესახებ განცხადება გააკეთა. ახლა ხან მივიღეთ ინფორმაცია, რომ ბაშარ ალ-ასადი ცივილიზებული გზით თანამდებობიდან წასვლას დათანხმდა. მაგრამ ის მიშეკითხა, რას გულისხმობს ცივილიზებული გზა და როდის გადადგამს ამნაბის. თუ ეს ინფორმაცია ნამდვილია, ჩვენ მივესალმებით. მუსლიმანი ძმები გაეროს რეზოლუციის დაბლოკვას აპროტესტებენ და რუსეთს აკრიტიკებენ. ჩვენ მოუწოდებთ რუსეთის მოქალაქეებს. ვერ ხედავთ, რომ თქვენი მთავრობა სირიას არიცავს და სირიელებს მხარს არ უჭერს. თქვენმა მთავრობამ სამჯერ გამოიყენა ვეტო და ამას კაცობრიობა არ აპატიებს. უშიშროების საბჭოზე რეზოლუციის დაბლოკვის მიუხედავად გაეროს გენერალური მდივანი სირიის კონფლიქტის მოგვარებას კვლავ აცეცდება. ჩვენ არ შეგვიძლია ვარი ვთქვათ კოლექტიურ პასუხისმგებლობაზე, რაც კონფლიქტის მშვიდობიან მოგვარებას და სირიაში ხელისუფლების ლეგიტიმურ გადაცემას გულისხმობს. ძალადობის შეწყვეტისაკენ მოუწოდებ ყველა მხარეს. უშიშროების საბჭომ შეთანხმებას ვერ მიაღწია, მაგრამ ჩვენ მაინც შევეცდებით სირიელი ხალხის დახმარებას. გაეროს რეზოლუციის დაბლოკვას ურთიერთბრალდებები მოჰყვა. კრიზისის გაღრმავებაში დასავლეთი და რუსეთი ერთმანეს ადანაშაულებენ. Because the British draft is რა თქმა უნდა ბრიტანელთა პროექტი მრავალი თვალსაზრისით სასაცილოა. აქ არის მხოლოდ ორი მნიშვნელოვანი პარაგრაფი და ორივე ერთმანეთს ეწინააღმდეგება. პირველი პარაგრაფის მიხედვით მისია 30 დღით უნდა გახანგრძლივდეს. მეორე პარაგრაფში კი ვკითხულობთ, რომ მისია შეიძლება გახანგრძლივდეს გარკვეული პირობების შესრულების შემთხვევაში. რუსეთისა და ჩინეთის გადაწყვეტილება უპატიებელია, როდესაც შეთანხმების დრო დადგა, რასაც ისინი მხარს უჭერდნენ, განზე გადგნენ და სირიელ ხალხს უმძიმეს წუთებში ზურგი აქციეს. ბოლო 10 თვეში უკვე მესამედ რუსეთმა და ჩინეთმა გაეროში ვეტოს უფლება გამოიყენეს. რეზოლუციის პროექტი სირიის პრეზიდენტის წინააღმდეგ სანქციების დაწესებას და გაეროს ადამკვირებლო მისიისთვის მანდატის გახანგრძლივებას ითვალისწინებდა.
Ბოლორადოში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ პოლიციამ 24 წლის ეჭვმიტანილი დააკავა წარმოშობით ინდუელი. Რამოძიების ვარაუდით ჯეიმს ჰოლმს ტერორისტულ ორგანიზაციებთან კავშირი არ ჰქონდა გლოვის ნიშნად. შეერთებულ შტატებში სახელმწიფო დაწესებულებებზე დროშები დაუშვეს პრეზიდენტმა და პირველმა ლედიმ ღრმა მწუხარება გამოხატეს. ამერიკაში გლოვის დღეა, პრეზიდენტის გადაწყვეტილებით სახელმწიფო შენობებზე დროშები დაუშვეს. ბარაკ ობამამ გარდაცვლილის ოჯახებს მიუსამწიმრა. დღეს ბევრი თქვენთაგანი საარჩევნო კამპანიისთვის შეიკრიბა. ველოდებოდი, რომ გვექნებოდა საუბარი სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, მაგრამ აქედან რამდენიმე მილის მანძილზე ქალაქ აურორაში შეიარაღებულმა პირმა 12 კაცი მოკლა. იკვლევთ ყველა ფაქტს, რომ დავადგინოთ თუ რა მოხდა. პოლიციამ ერთი ეჭვმიტანილი დააკავა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ უსაფრთხოებისათვის. ქალაქ აურორაში კინოთეატრზე თავდასხმას 14 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. დაჭრილია 50. შეიარაღებული პირი ბეტმენის პრემიერის ჩვენებისას დარბაზში შეიჭრა, ცხრემსადენი გაზი გაუშვა და სროლაად. ის ყველა მიმართულებით ისროდა, სროლა 2 წუთი გაგრძელდა. მეგონა არასდროს დასრულდებოდა. ის ისროდა და შემდეგ ხელახლა ტენი დაიარა. ყველა ცდილობდა გაქცევას. თვითგადარჩენის ინსტინქტი იყო ჩართული. კოლორადოს ტრაგედიის შემდეგ იარაღის ტარების უფლებასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობაა. ამერიკელთა ნაწილი იარაღის ტარების ანგზავას ითხოვს. იარაღის მაღაზიების მეპატრონეები კი ამას ეწინააღმდეგებიან. კოლორადოში იარაღის შესაძენად ადგილობრივი მცხოვრები უნდა იყოს 21 წელს ზემოთ ასაკის და არ უნდა ჰქონდეს კრიმინალური წარსული. სურველი 5-10 წუთში ყიდულობს იარაღს, იარაღის აგრძელვა ტრაგედიებს ვერ აგვაცილებს. იმიტომ რომ შეიძლება ვინმე ავტომობილითაც შევარდეს სახლში. პოლიციის მიერ დაკავებული 24 წლის ჯეიმს ჰომსის სახლში დიდი ოდენობით ცეცხლსასროლი იარაღი და ასაფეთქებელი ნივთიერება აღმოჩნდა. მექსიკაში ავტოკატასტროფას 21 ადამიანი სიცოცხლე ამსხვერპლა, მათ შორის ბავშვებიც. სულ დაშავებული 30 ადამიანი ავტობუსი ჩიჰუაჰუას რეგიონიდან ნაიერიტის ტურისტული ზონისკენ მიდიოდა. ერთი ვერსიით მგზავრობით სავსე ავტობუს მუხრუჭებმა უმტყუნა და რძიდან გადავარდა. ტრაგედიის შესაძლო მიზეზად მძღოლის დაღრილობა სახელდება. ჩილეში მაღაროელების აქცია პოლიციასთან შეტაკებაში გადაიზარდა. დაკავებულია რამდენიმე დემონსტრანტი. აქციის დასაშლელად ცხრემსადენი გაზი და რეზინის ტყვიები გამოიყენეს. სპილენძის საბადოებზე მომუშავე მაღაროელები ხელფასების დაზრდას ითხოვენ. მათი განცხადებით საშუალო ხელფასი $230. ბათუმში შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი გრძელდება. გუშინ მაყურებლის წინაშე ბერკლის მუსიკალური კოლეჯის ქართველი მოსწავლე ბაჩამ ძინარაშვილი წამწრა ამერიკელ კოლეგებთან ერთად. შემდეგ სცენა ჯონ სტოფელდისა და მისი ბენდის იმპროვიზებულ კონცერტს დაეთმო. მუსიკოსებმა რამდენიმე კომპოზიცია ბისზეთ შეასრულეს. შემდეგ კი კონცერტი თინეჯერების საყვარელი პოპ ვარშავის დიჯეი ტაბუს დისკოთეკით დასრულდა. დაუკარის ჩვენი კომპოზიციები, რამოდენიმე სტანდარტი შევასრულეთ. ჩემი კოლეგიდან, პერსის კოლეგიდან წამოვიდნენ მუსიკოსები, ჩემი ბენდის წევრები და ჩემი პროფესორი და ეს იყო მეორე კონცერტი ბათუმის შავი ზღვის ფესტივალზე. I just performed with Bacha. დღეს ბაჩასთან ერთად დავუკარი. ის შესანიშნავი მუსიკოსია. ნელ-ნელა შემოდის ჯაზის სამყაროში და წლების შემდეგ ბაჩას სახით საქართველოს ლეგენდარული მუსიკოსი ეყოლება. თავის მოუსმენენ დღეს ბათუმში, ამას ახლა თიკაწერეთლისთან შევიწყობ. სწორედ ის ესწრება ბათუმში ჯაზ ფესტივალს. თიკა, მოგესალმებით, ხდისმენთ. ბათუმში კლავს საფესტივალო განწყობა. დღეს უკვე ფესტივალის მე-5 დღეა. გუშინ კონცერტი ბერკლის უნივერსიტეტის წარმატებულმა ქართველმა მოსწავლემ ბაჩამ ძინარაშვილმა გახსნა. შემდეგ კი სცენაზე მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო გიტარისტი ჯონ სკოფილდი ავიდა. სკოფილდთან ერთად სცენაზე იყო მისი ჰოლობოდი ბენდი, რომლებმაც შემდეგ უკვე ბისზე შეასრულეს იმპროვიზებული წარმოდგენა. We had a wonderful time in but საქართველოში უკვე მეორედ ვარ და მოხიბლული ვარ თქვენი აუდიტორიით. არაჩვეულებრივი მსმენელია. დღევანდელმა კონცერტმა შესანიშნავი ჩაიარა. მადლობა თქვენ ყველას. მეორედაც სიამოვნებით ჩაგვა. ჩაქსობით თქვენ გარდა არ მოველოდი ნამდვილად, მაგრამ მაინც ძალიან მაგარია და რა ვიცი, ყველას ეყოლა ძალიან მაგარია, მართლა და დარწმუნებული ვარ კიდევ უფრო მაგარი იქნება. შეიძლება თინეიჯერების საყვარელ პოპ მუსიკის ვარსკვლავ დიჯეი ტაბუს მისი დისკოტეკა წუხელ ბათუმის კორტებზე გვიან ღამემდე გაგრძელდა. შემდეგ კი ფესტივალმა კლუბ თეიქ 5-ში გადაინაცვლა, სადაც დიჯეი როჟიკის იმპროვიზებული
კომპოზიციები შე დიჯეი ლოჯიკმა შესთავაზა მსმენელს იმპროვიზებული კომპოზიციები დღევანდელ კონცერტს რაც შეეხება ბათუმის ჯაზ ფესტივალის ფარგლებში დღეს უკვე ჩვენ ველით ცნობილ იტალიელ პიანისტ ჯო კალრაცოს ვის შემდეგაც ჯულიარდის კონსერვატორიის წარმატებული ქართველი მოსწავლე ბექა გოჩიაშვილი თავის ვარსკვლავურ სექსტეტთან ერთად დასწრება დიდი მადლობა თიტრა მე შეგახსენებთ ეს იყო თიტრა წერეთელი და ბათუმის ჯაზ ფესტივალი ამით 12 ახალი 12-ზე დასრულებულია ეთერში 3 საათზე დავდონდებით დაგოლოდეთ